სულ სხვა თემაზე მინდა გულახდილად გეტყვით საუბარი, მაგრამ ახლა როდესაც ამ ვიდეო ბლოგს ვწერ, გამახსენდა, რომ რამდენიმე საათის წინ გამოქვეყნა ჩემი პირველი დღევანდელი ვიდეო ბლოგი, რომელშიც მე ვახსენებ ბრიტანეთში 1215 წელს მიღებულ მაგნა კარტას და მე მივხვდი, რომ მოქალაქეთა მაყურებელთა გარკვეული ნაწილისთვის შესაძლოა ეს მაგნა კარტა მე-13 საუკუნის დასაწყისში მიღებული ბრიტანეთში მიღებული თავისუფლების დიდი ქარტია შესაძლოა ბევრისთვის გასაგები არც იყო, რას გულისხმობდი, რას გულისხმობს თავად ეს მაგნა კარტა, ანუ თავისუფლების დიდი ქარტია, მაგნა კარტა Libertatum, ხო, ესე უნდა ვთქვა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისა, რომ ხანგრძლივი ამ უკვე შემდგომ ხანგრძლივი ისტორიული ხანგრძლივი ხასუსვამ გაგრძელებული მე-14, მე-15, მე-16 პრაქტიკულად 21 საუკუნემდე 21 საუკუნეში თუ გებავთ ასე ვიტყვი 21 საუკუნემდე კონსტიტუციური პროცესისა რომელმაც ჩამოვაყალიბა ბრიტანეთში კონსტიტუციური სამართალი. მე მახსენდება, რომ შალვა პაპუაში ეხლა გამახსენდა, რომ შალვა პაპუაშვილს, სწორედ შალვა პაპუაშვილს, ვისაც ეხებოდა მეტწილად ის წინა ჩემი ვიდეო ბლოგი, ნათქვამი აქვს, რომ ბრიტანეთმა გადაუხვია კონსტიტუციურ სამართალსო, ბრიტანეთმა გადაუხვია სამართალსო, წარმოიდგინეთ, საუბრობთ ჩვენ ბრიტანეთზე, რომელიც მე-13 საუკუნეში ამ თავისუფლების დიდ ქარტიას ქმნის. თავისუფლების დიდი ქარტია, რომ ვიცოდეთ, მაინც შეიქმნა, რომ თავდაპირველად შეიქმნა რომის პაპს მეფე ჯონ უმიწაწყლოსა და მიწაწყლის გარეშე კაცისა და მისი ინგლისელ ბარონთა შორის მეფის უფლებების შესახებ უთანხმოების გამო ქარტიის თანახმად მეფეს გარკვეული უფლებები უნდა დაეთმო და აკი დათმო კიდეც 1215 წელს ინგლისურმა არისტოკრატიამ და სასულიერო პირებმა გაილაშქრეს მეფე ჯონ უმიწაწყლოს, ასე უნდა ვთარგმნოთ, ხო, წინააღმდეგ, რადგან იგი ძალაუფლებას იყენებდა ბოროტას. მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი, ესე იგი 63 მუხლს შეიცავს, მე არ მახსოვდა სიმართლე გითხრათ, ხო ჩავხედე მაგნა კარტა და განიხილება როგორც პირველი საკონსტიტუციო აქტი. დიდი ასლებიდან, ესე იგი, ორი ინახება ბრიტანეთის ბიბლიოთეკაში ლონდონში და ლინკოლნის ციხესიმაგრეში და სალისბურის საკათედრო ტაძარში მაგნა კარტა, ანუ თავისუფლების დიდი ქარტია, კითხულობ, მე აღიარებული ინგლისის თავისუფლების ქვაკუთხედად, აი ამას რომ კარგად რომ გავიცნობიოთ, მე-13 საუკუნიდან 21 საუკუნემდე გასულია სრული 8 საუკუნე, 800 წელიწადი, 800 წლის განმავლობაში ბრიტანეთი ქმნის საკუთარ საერთაშ, საკუთარ სამართალს, საკუთარ სახელმწიფოს, ასე შეიძლება ითქვას და ესენი ამბობენ, რომ 9 თუ 12 წელიწადი აქვთ და უკვე ვეტოლებით, უკვე ვეჯიბრებით ბრიტანეთსაც კიო ამას ამბობს კვლავ ვიმეორებ რუსი პაპუაშვილი და ეს ყველაფერი რასაკვირველია რუსეთის კარდახით არის კარდახით წარმოებული პოლიტიკა პაპუაშვილისა და ბიზნეიმანიშვილის სხვა წანაზარდებისა. თქვენ ხომ მე-13 საუკუნეში შექმენით, მე-12 საუკუნეში შექმენით ვეფხისტყაოსანი, ჩვენ ხომ ასე შევქმნით ვეფხისტყაოსანი, მართლაც ასეა, ვეფხისტყაოსანი შევქმნით, მაგრამ და ყოველგვარი მაგრამის გარეშე თუ გნებავთ, მაგრამ ამის შემდეგ ჩვენ გქონდა მრავალსაუკუნოვანი წყვეტა, ლიტერატურაშიც მათ შორის მრავალსაუკუნოვანი წყვეტა, ჩვენ გქონდა სახელმწიფოებრიობის წყვეტა, მართლაც უკანასკნელი დიდი მონარქი ერთიანი საქართველოს ერეკლე მეფე კი არ არის, რომელიც ასე შეიყვარა ნაძალადევად და დღევანდელმა ბანდა ხელისუფლება ერეკლე მეორე, რომელიც უყვარს იმიტომ, რომ ერეკლე მეორეს კომპრომისული პოლიტიკა ჰქონდა რუსეთის ფედერაციასთან ტრაქტატის საბოლოო ჯამში არც არაფერია გარდა კომპრომისისა. მე არ განვიკითხავ ახლა დიდ მეფეს, ამაზე არ არის საუბარი. აქ საუბარია, რომ ქართლ-კახეთის ამასთან და არა ერთიანი საქართველოს მეფე 1793 წელს პრინციპში უკვე აღმოჩნდება, რომ შემდგომ პერიოდში აღმოჩნდება, რომ დიდი შეცდომა დაუშვა, როდესაც ცოტა ქვემოდან დაუწყო ყურება, ყველაზე რბილად ვამბობ, ხადია რუსეთს და ის მთავარ სახელმწიფოდ აღიარა. აი უწყვეტობა კი სახელმწიფოებრიობისა განსაკუთრებით აუცილებელი იყო. ნახეთ, რას ამბობს ეს თავისუფლების დიდი ქარტია, ის ამბობს, რომ განმტკიცდება კანონის უზენაესობა. ნათქვამია ქარტიაში, რომ არსებობს უამრავი თავისუფლებანი, ხო, აკი გითხარით, 63 მუხლს
მოიცავს ხო ნათქვამია რომ ქვემოთ დაწერილი თავისუფლებანი ენიჭება სამეფოს ყველა თავისუფალ ადამიანს რათა ფლობდნენ მათ ანუ ამ უფლებებს ფლობდნენ ქართლის შედეგად ეკლესია გათავისუფლდა მეფის კონტროლისაგან დღეს ჩვენი ეკლესია შიოს ეკლესია მეთქი მეფის ანუ ბიზნეს კონტროლისაგან განთავისუფლებული არ არის ის გააკეთეს მათ მე-13 საუკუნეში ჰქონდათ ამის შემდგომ პრობლემები სხვადასხვა მონარქის დროს იცით თქვენ მათ შორის ჰქონდათ ეს პრობლემები მე-18 საუკუნეშიც მე-19 საუკუნეშიც შეიძლება ასე ითქვას მაგრამ მაინც ხო ქართლის შედეგად ეკლესია განთავისუფლდა შიდა კონტროლისაგან სასამართლოებს მიენიჭათ დამოუკიდებლობა აქ მურუსიზის სასამართლოს პატრონი შენ გეუბნება რომ მე ვეჯიბრები მაგნა კარტას შემქმნელი ან ქვეყნის სასამართლოსო მე გიმაჩნია რომ ჩემი მურუსიძე უკეთესია ვიდრე მისი დღევანდელი ნებისმიერი მოსამართლეო ტოლს არ უდებსო სულ მინიმუმ ამას ამბობს კობახიძე თუ პაპუაშვილი თუ ზოგადად ეს ქართული ოცნება ხო აღიარებს მიწის მესაკუთრე დაუფლებებს აქ მიწის მესაკუთრე დაუფლებები ბოლომდე აღიარებული არ არის გაგიკვირდებათ და მემკვიდრეობის უფლებას აქ ბოლომდე აღიარებული არ არის აქ არის ამ მემკვიდრეობის უფლებებშიც კი პრობლემები გადაადგილების თავისუფლებას რა კავშირშია თითქოს გადაადგილების თავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის ხოთაშორის ერთ-ერთი ფუნდამენტიც ეს არის სხვა საქმე რამდენად კარგად სრულფასოვნად იცავს ევროპის კავშირი ამ ყველაფერს მაგრამ ევროპის კავშირის სივრცეში ეს გადაადგილების უფლება პრინციპში უზრუნველყოფილია უკლებლივ ყველა მოქალაქისათვის ვინც ევროკავშირის სახელმწიფოებში ცხოვრობს და ბრიტანეთში აკი ამაზე დაიწყეს ლაპარაკი და ამოქმედებს ეს ბრიტანეთის მასშტაბით ასაკურველია მე-13 საუკუნეში ჩვენთან რა ხდება გადაადგილების უფლებასთან დაკავშირებით ხო ეხა ვუტრირებ კი არა პირდაპირ ვამბობ მაგრამ ესე პირდაპირი კორელაცია შესაძლოა არც არის ჩიტაძის ქუჩაზე არ აგვიშვეს გუშინ დემონსტრანტები რომლებიც ინგოროყვას ქუჩიდან მიუყვებოდნენ ვიდრე ჩიტაძე ინგოროყვას კუთხემდე და იქ რატომღაც გადაგვეღობა პოლიცია ამას არ აკეთებს პოლიცია არა მეიტყვის რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში მართლწესრიგს იცავდა რა ლონდონშიც ასეთი და ხდებაო მაგრამ ასე არ არის მთლად ადამიანი თავისუფალია იქ დასავლურ სამყაროში და ადამიანი ჩაბიძინებული ლობისათვის განწირულია ქართულ სამყაროში ქართულ სიდამძვილეში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გადაადგილების თავისუფლება სანქციების გარეშე ნახეთ სანქციების გარეშე საკუთარი სახლების ან მოქალაქეების სახლების ჩხრეკვაც კი აკრძალა მაგნა კარტამ მე-13 საუკუნეში აქ ყოველ მეორე ოჯახს არ ვიცი მაგრამ ყოველ მე-200 ოჯახს შეიძლება მიადგეს პოლიციის თანამშრომელი და უთხრას რომ მე ჩხრეკო და შენი ადვოკატიც კი არ შეიძლება რომ ამ ყველაფერს დაესწროსო შენც არ უნდა დაესწროსო და მე გაქვს ეს მოლოდინი სულ რომ რაღაცას ნარკოტიკულ საშუალებას ასე მაგალითად იარაღს ასე მაგალითად აი ჩაგიდებენ და რამის მნიშვნელობა აქვს იარაღს ჩაგიდებენ თუ არა ვიხდი ტელეფონს რომ ამოიღებენ შენსას ხელი ვკარი შემთხვევით ტელეფონს რომ ამოიღებენ შენსას შენს პირად მონაცემებს ისე მოწმებენ ხო რომ პირად მიმოწერას ასე მაგალითად რომ ეს ცხადია უფლებების დარღვევა და ასე შემდეგ ოღონდ სასამართლოს და თან მურუსიძის სასამართლოს სანქცია შეიძლება აქვთ კიდეც ან შეიძლება არც აქვთ. ეხლა აქ იგითხარით რომ ეს ყველაფერი იმიტომ განვმარტე რომ წინა ვიდეო ბლოგში ვახსენე ესეთ ამბავად მაგნა კარტა და მე რეგა მივხვდი რომ შეიძლება ბევრმა თქვენგანმა არ იცის ბრიტანული სამართალის ან ბრიტანული სახელმწიფოს მოდი ასე ვიტყვი ჩამოყალიბების ისტორია და შედარებით უფრო წვრილად მომინდა რომ განმემართა თუმცა ვიდეო ბლოგი რომელსაც ახლა გთავაზობთ თემა რომელსაც ახლა გთავაზობთ ვინც ის იქნება უფრო საინტერესოც კია ვიდრე ძრომიალი ბრიტანულ სახელმწიფოს ბრიტანეთის სახელმწიფოს ისტორიაში მაგნა კარტასთან თუ უკვე შემდგომ განვითარებულ მოვლენებში პროცესებში უმნიშვნელოვანეს სხვა დოკუმენტებში ამოსვლა მე-17 საუკუნის დასაწყისამდე ან მე-19 საუკუნემდე ან მე-20 საუკუნემდე ძალიან საინტერესო იქნებოდა მაგრამ ჩვენ ხო არ აგვაქვს ისტორიის თაობაზე ვიდეო ბლოგები ჩვენ თანამედროვეობას დღევანდელობას დღევანდელ მსოფლიოს ამ დღევანდელ მსოფლიოში და თბილისში ჩასმული ბადახში საქართველოს ვეხებით ქვეყანას რომელიც რთულია ამ მსოფლიო პროცესებში ბიზნეს ივანიშვილი კი ცდილობს რომ
ამოგვაგდოს ამ კონტექსტიდან და გაგწიროს მარტოობისათვის, ხო, და წეროთ აქ რაღაც ლექსები რომანტიზმი შეიქმნას რაღაც თანამედროვე ისიც ფსევდო, იმიტომ რომ ფსევდო რომანტიკოსები ყავდა ჩვენ და არა ნამდვილი რომანტიკოსები ერთის გარდა. კარგით, ავანებოთ ეხლა ამას თავი გოგჩა ხმოვანებით ზღვასა ტბავცელი ხმოვანებით ზღვასა მბაძავი ნუ მიყვანთ ახლა მაინც და მაინც. ეხლა უყურეთ რაზე ვლაპარაკობ. რა არის საფუძველთა საფუძველი ჩვენი პროტესტის? აი, 3 თვის წინ რომელიმე ჩვენგანისთვის და დემონსტრანტთა უმრავლესობისთვის რომ გეკითხა, ისინი გეტყოდნენ რომ უნდა დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები და მეც მათ შორის ვიყავი რომ ახალი საპარლამენტო არჩევნები არის გამოსავალი, მეთქი ამას ვამბობდი ღიად. იმიტომ რომ მოთხოვნათა შორის 26 ოქტომბრიდან გასული 26 ოქტომბრიდან სწორედ ეს არის თავარი მოთხოვნა. მე მიემატა ეს პოლიტიკოსი პატიმრები და სინდისის პატიმრები და ახალი პატიმრები, უკლებლივ ყველა სინდისის პატიმარია ცხადია, მაგრამ ასე გავამიჯნავ თქვენის დემართვით. მე მიემატა მათ თაობაზე მოთხოვნების საზოგადოებისა გაანთავისუფლეთ ზვიად რატიანი თუ ზიად ამაღლობელი, გაანთავისუფლეთ ონისე ცხადაძე თუ ანდროჯი ჭინაძე, სხვები და სხვები. ჩვენ ავხმამაღლდით იმის გამო რომ უკვე დეკემბრიდან, იანვრიდან დაიწყო ეს ამოქმედი და ეს ბიზნა ივანიშვილისა და მდინარაზის კობახიძისა და პაპუაშვილის რეპრესიული მანქანა, რომელიც არ ჩერდება. ეს ვიცით თითოეულმა ჩვენგანმა. მაგრამ ახლა უკვე, როდესაც დაგვიანონსა ბანდიტმა ივანიშვილმა რომ პარტიებს გააუქმებს, ანუ თუნდაც სუთ პარტიებს, აი არ მოსაწონებს თქვენს მიერ, მაგრამ იმ პარტიებს, რომლებთა ყოფნაც ამ პროცესში გარდაულა აუცილებელია მათი ლიდერებისა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ ლიდერებიდან 80% საპატიმროშია და პატივისცემას ისინი ავტომატურად იმსახურებენ, უკლებლივ ყველა შეცოდებანი, რომლებიც მათ ჰქონდათ, ჩემი აზრით დიდწილად მათ ჩამოირეცხეს. მაგრამ ეს ერთი, მაგრამ ამის მიუხედავად, როცა არ მოგწონდეს ეს პოლიტიკური ჯგუფები, რომელთა ლიდერები საკითხით არიან საპატიმროში, პოლიტიკური პროცესია ეს როგორც ასეთი და პოლიტიკოსებს ცუდებს, კი ბატონო, მაგრამ ისეთებს როგორებიც არიან, ჩვენ ვერ ავწდებით. მაშინ შექმნით ახალი პოლიტიკური, შევქმნათ ახალი პოლიტიკური ძალა და ის შემოვიდეს ველზე და იქნება და ეს თეთრხელთათმანიანთა პოლიტიკური ძალა იყოს საუკეთესო, მაგრამ მე მეპარება სიმართლე გითხრათ, რომ ეს საერთოდ შედგება, ან თუ შედგება, თუ დაიბადება, მაინც და მაინც შესაძლოა პირველ პოსტულატში ვწდები, ეს სწრაფად იქნება პოპულარული. მოკლედ, რა არ გადაუხრიო, საინტერესო კითხვა, საინტერესო რაკურსია. კი, მაგრამ არჩევნებს აქვს თუ არა აზრი ამათ პირობებში, როდესაც პოლიტიკური პარტიები უქმდება და კონკურენცია როგორც ასეთი წინასაარჩევნო პერიოდია ვთქვათ, ხო? ვთქვათ გამოცხადდა მაისში გარეშე არჩევნები. და მარტია ასე მაგალითად რაღაც ამ წუთიდან რაღაც 3-4 თვის თავზე. ხო, კონკურენცია ბუნებრივად არ არის უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ 3 პარტია ამასობაში, ერთი კოალიცია და ორი კოალიცია და ერთი პარტია, მოკლედ 3 პოლიტიკური სუბიექტი გაუქმებულია. არ მოგწონს ეს ხაზარაძე ბევრს ჩვენგანს შესაძლოა, მაგრამ სადმიდის ხაზარაძე დაატოვა აქვს მას აკრძალული საპატიმროშია, ეგრე მაგის პასუხია მაგალი ალბათობით ამ პერიოდისთვის, მაგრამ რა მნიშვნელობა გეგელია არ მოგწონს მაგალითად, ხო? რა ქვია გეგელიას? გრიგოლი არ მოგწონს. გრიგოლს აქვს იდენტიფიცირება სწორედ ლელოსთან, რომელიც გაუქმებულია, საპატიმროში არ არის. სადმიდის იღებს კი მას ბოკერია და ჩერგოლეშვილი, რომლებიც ბჭყალებში გადარჩნენ, საერთოდ არ მიიღებენ ეს უკანასკნელი მონაწილეობას არჩევნებში, ამდენადაც მივხვდები და ასეც არის და სწორიც არის, მაგრამ რომც მიიღონ, რატო მიიღებენ გეგელიას, რომც მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, გეგელიას რატომ მიიღებენ პარტიაში? აკაო და გეგელია კარგი ტიპიაო? თავისი ბევრი პირი ეყოლებათ და ხავთ კიდეც, რომლებიც არჩევნებში თუ ისინი მიიღებენ მონაწილეობას, ოღონდ რამდენადაც ხვდები, ისინი არჩევნებში მონაწილეობას არც მიიღებენ. მაშ ვინ მიიღებს? ყველანი ერთიანად უკაცრავად სიტყვისთვის მივეტენებით იაგო ხვირჩია შალვა მეგრელიშვილი კი არა. მეგრელიშვილს შალვას დასვერჩი. რა ქვია მეგრელიშვილს კაცო? ვახო მეგრელიშვილის პარტიას და გირჩისში შევდივართ ყველანი, გაუქმებულებიც და არ გაუქმებულებიც. სიტყვაზე ვამბობ, ხო გირჩს უნდა მივცეთ ხმა? ხო, ამიტომ არჩევნების მოთხოვნას როგორც ასეთ, ჩემი აზრით უკვე აზრი აღარა აქვს, ჩემი აზრით. ხო, მე მგონია რომ ეს აბსოლუტურად არ არის ელემენტური, როცა ასეთი რეპრესიული მანქანაა და როცა წინასწარ ვიცით რომ ქართული ოცნება თუ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში, ნოგორშიც ისეთი სულ დატოვოს პარტიები და არ დაიჭიროს ლიდერები და გამოუშვას პოლიტიკოსები,
ამ არჩევნებს თუ იმ არჩევნებს აზრი არ აქვს ქართული ოცნების პირობებში, იმიტომ რომ ისე მიგიყალბებს, როგორც დაგიბარებია, ისე გაგიყალბებს, როგორც დაგიბარებია. საბოლოო ჯამში არჩევნების იმიტომ უნდა რომ კიდევ ერთხელ გააყალბოს. ოღონდ 99 კი არა, 119 დეპუტატი ხავდეს 99, 119, 30 დეპუტატით, 25 დეპუტატით. მეტი რომ მე უკვე საქართველოს ღალატი განაგრძოს უდრტვინველად ნერვ აუშტელად და მე კი რა ხდება ისევ წინააღმდეგობა, მაგრამ ისევ დაარბევს და ასე შემდეგ. და ისევ რაღაც აიჭერს ვიღაც, მოკლედ ცაკუდა და დედამიწა აქალანად არ მიაჩნია ბანდიტ ივანიშვილს და მასთან ამ პროცესში შესვლა საზრი არ აქვს. მას რატო ვდგავართ ქუჩაში? ეხლა მეორე მოთხოვნა არის სწორი მოთხოვნა, გაცილებით კი არა უაღრესად და უსწორესი. გაანთავისუფლე პოლიტპატიმრების, ინდის პატიმრები, პოლიტიკოსის პატიმრები, ახლად დაჭერილები, ძველ დაჭერილები და ასე შემდეგ. ოღონდ ჩვენ ხომ წინასწარ ვიცით, რომ ისინი არავის არ გაანთავისუფლე, ეგ კი არა, გაანთავისუფლებენ, ეგ კი არა, სააპელაციო სასამართლოშია მზია ამაღლობელი საქმე. იცით თქვენ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება დადგა რამდენიმე თვის წინ მზია ამაღლობელთან მიმართებაში, როდესაც მასთან დაკავშირებით პროკურატურა ითხოვდა 4-დან 7 წლამდე პატიმრობას. მუხლი შეუცვალა ბანდიტმა მოსამართლემ ბათუმში. და ბანდიტმა მოსამართლემ მუხლი რო შეუცვალა, მზია ამაღლობელს აჩუქეს 2 წელი, ესე ვიტყვი, მინიმუმ. და სხვა მუხლით გაასამართლეს 2 წლით. აი ხა ეს ბანდიტი პროკურატურა დაცულად იმისა რომ გაჩერებულიყო და წარმოეჩინა ისე მაინც რომ ხო ისი რა არის ყველაფერი შეთანხმებულია ბატონებო და ასე შემდეგ. ხო ბანდიტი პროკურატურა იქით მიედავე, გაღმა მიედავე და ასე შემდეგ თითქოს და უკმაყოფილო იყოს სასამართლო ბათუმის სასამართლოს განაცხადებით და უბრუნდება იმ ძველ მუხლს, გებუაზეს ხელი გაარტყა და შეურაცხყოფა მიაყენა და რაღაცა ფიზიკურ ზალადობას ჰქონდა, რაც ქვია იმ მუხლს არ აქვს მნიშვნელობა, რომ რა რიცხვს დავასახელებ ახლა და 4-დან 7 წლამდე შეუფარდეს შენ სააპელაციო სასამართლო მოუწოდებს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს და ცხადია შეგებებულის არჩელიც არის, ცხადია მარიამ წარიაშვილი იქ ანადგურებს, ანუ ადვოკატი მზია ამაღლობელისა გადათელა და გადმოთელა დაუნდობლად წარედ მწარიაშვილმა მკლებლივ ყველას არგუმენტები პროკურატურისა და ისინი რაღაცა თვალი დაკარგეს სისხლისით, რაღაც კატასტროფულ მდგომარეობა ნამუსი არ აქვს და ვერბალური არგუმენტებიც არ აქვს ქალბატონი მარიამის წინააღმდეგ, მოკლედ გადათელილნი არიან, მაგრამ ზალა არის და ჭკუა არ არის საჭირო, სილა ის ჩუმანინა და ხო რუსები ასე მოქმედებენ, მათ შორის პროკურორი რუსები. და რუსები და ისინი მაინც ჯიუდათ მოითხოვა 4 წელი, 7 წელი, 7 წელი, 7.5 წელი, არ ვიცი, რაღაცას მოითხოვენ, მოსამართლეს ეუნებიან, რომ ამ მუხლით გაიყვანა. ამასთან ლაპარაკს მოკლედ რატო უყვები ამ ყველაფერს? იმაზე რომ გვეაჯებით, გეხვეწებით, გემუდარებით, რომ გაანთავისუფლეთ ეს პრაქტიკულად 120 სინდისის პატიმარი, პოლიტიკოსი და სინდისის პატიმარი, აზრიც არ აქვს. ისინი, მათი დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში, განთავისუფლებიან მაშინ, როდესაც ეს რეჟიმი ამ სიტყვაზე რომ მომედავებით, მაინც და მაინც ახლა ოცნების მომხრეები ან ოცნების მომხრეები კი არა, ხელისუფლების ის წარმომადგენლები, რომლებიც უყურებთ ამ ვიდეო ბლოგს, ისინი და ეს პატიმრები განთავისუფლდებიან ამ რეჟიმის ჩამომხობის შემდეგ. ამ სიტყვაში აკიგითხავთ, გთხოვეთ, ნუ მომედავებით მე კი ჩამომხობაში, მე გულისხმობ რასაკვირველია დამთავრებას ქართული, რუსული ოცნებისა. ანუ დამთავრდა ქართული ოცნება და მაგ შემთხვევაში განთავისუფლდა მზია. სხვა შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს წყალობა ყაველაშვილისა, მე გამოვუშვი მზია ამაღლობელი, ნახეთ როგორი სულგრძელი პრეზიდენტი ვარ, ამნისტიით თუ უფრო შეწყალებით, რომელიც აჯანდაბად გვინდა, საბოლოო ჯამში კარგადაც არ მესმის, 1 თუ 2 პოლიტიკოსი რომ შეიწყალა, ის 2 პოლიტიკოსიც აღარ გავიმეორებ მათ გვარებს და ავდასხმის ობიექტები კი არა, სუბიექტები გახდნენ, სწორედ იმიტომ რომ ყაველაშვილმა მათ გაუგორა, ასე ვიტყვი და კიდე ბევრს გაუგორებს ყაველაშვილი კი არა, ბიზინა ივანიშვილი, ოღონდაც კი პოლიტიკური პროცესი მოკლას როგორც ასეთი და ყველა დააჭამინოს ამ ოლიგარქმა კაცმა. მოკლედ არჩევნებიც დაინიშნება და ჩატარდება მაშინ, როდესაც ეს შეიძლება, ეს ყველაფერი შეიძლება და როგორ შეიძლება, ეს კითხვა ისმის. მე ახლა თქვენის ნებართვით მიუხედავად იმისა, რომ 19 წუთია გასული, მე 2 სხვა პირზე ვილაპარაკებ, აი ზუსტად 1 წუთის განმავლობაში. გეხსომებათ თქვენ, არ მახსოვს რომელი წელია, 90-იანებია ნამდვილად, გადავამოწმებთ უგდებავთ. მაიკლ ტაისონი და ევანდერ ჰოლიფილდი, ტაისონის მზე უკვე ჩასვენებულია, ევანდერ ჰოლიფილდის
ზე უკვე ამოსვენებულია, ანუ ზენიტშია ეს ის პერიოდია, როდესაც ლენოქს ლუისი ჯერ შემოსულია ცხადია, მოკრივია და ცნობილი, მაგრამ ჯერ მსოფლიო ჩემპიონი არ არის, უკვე შემდგომ მსოფლიო ჩემპიონებზე აღარც ლაპარაკობ, ანუ ეს სამი დიდი მოკრივის ეპოქაა, მანამდე ტაისონმა გადაუარა ყველას ისი გადავლაც შეიძლებოდა და უკვე მე რაღაც ჩემპიონი ხდება ევანდერ ჰოლიფილდი და თუ არ ვცდები მატჩნევანშია და დაუძლურებული შედარებით თავის პიკში რო იყო იმასთან შედარებით დაუძლურებულია მაიკ ტაისონი და მაიკ ტაისონი სწრდება ყურში უცნობილესი კადრებია 90-იანი წლებიდან და მოაჭამს ყურს ამ ევანდერ ჰოლიფილდს ეს უკანასკნელი ბრგეკაცია მაგარი მოიკიდებს ყურზე ხელს მე ის გადმოაფურთხებს საერთოდ იმ მოჭმულ ყურს საოცარი კადრია ხო ისტორიული კადრია ზიდანმა რო ჩაარტყა მატერასის თავში ესეთი კადრი ფეხბურთში ესეთია სხვა რამეც არსებობს ალბათ როგორ არა მაგრამ მაინც და ასე შეიძლება ისტორიული სიკადრე. ჩვენ გვავართ ერთგვარად იმ მოკრივეს, მე ესე ვიტყვი ხარ ჰოლიფილდს არც ტაისონს, რომელიც უნდა გავიდეს იმიტომ კრივზე, ანუ რინგზე, იმიტომ და იჩხუბოს, იმიტომ და გამოვიდეს მიტინგზე, რომ ის არ სცემონ. პირდაპირ მნიშვნელობით ლაპარაკობ ამას. თუ ჩვენ შევიყუჟებით სახლებში ჩვენ სახელმწიფოს ინდივიდსაც ბიზნესმენები არავის არაფერს არ აპატიებს, ერთ პოსტსაც არ აპატიებს, გადაწერილს 2014 წლის ნოემბრის 17-ში პირობითად ლაპარაკობ ცხადია, არათუ დღევანდელ პროტესტს, მოკლედ ბიზნესა ბოღმა კაცი არავის არაფერს არ აპატიებს რა, ის უკვე ჩვენ თუ შევიყუჟებით სახლებში, წამოვა კიდევ უფრო მეტ რეპრესიებზე, ყველას მიადგება ინდივიდუალურად, შენის დააშავე, შენ 2014-ში სტატია დაწერე, შენ სიუჟეტი გააკეთე, შენის კომენტარი მიეცი შენ რაღაცა მიგანე, ვიღაცას აგინე, ვიღაცას არ აგინე და ასე შემდეგ. და ყველას ჩაკლაზე წავა. ამიტომ ჩვენი პროტესტი არის ჩვენი გადარჩენის სახელმწიფოსი, საზოგადოებისა და ინდივიდების გადარჩენის საწინდარი. თუ გვინდა რომ ბიზნესა არ მოგვადგეს საერთოდ და მისი ბანდიტები და ან მოგვადგეს გვიან და იქნება სანამ ეს გვიან დადგება მანამდე მოვიცილოთ, ხო? ჩვენ უნდა ვიყოთ პროტესტის რეჟიმში, ქუჩაში, სოციალურ ქსელებში, უფრო ქუჩაში რასაკვირველია დათან სოციალურ ქსელებში და ამ ხელისუფლება წოდებულ ბანდას უნდა ვეუბნებოდეს სულ რომ არ გეპუები, როგორიც ხარ, ხო ამბობ რომ კარგი ხარ, მაინც არ გეპუები, მართლა კარგი რომ იყო, არ გეპუები, არამც არ გეპუები, იმიტომ რომ შესანიშნავად ვიცი რომ შენი ავაზაკობის შედეგად მე დავზარალდები და დავზიანდები სახელმწიფოზე რომ აღარაფერი ვთქვათ, ინდივიდი მე მოქალაქე დავზარალდები გარკვეული პერიოდის შემდეგ. ეს მუდმივი პროტესტი ხას უსვამ ბიზინა ივანიშვილის ხელისუფლებას ჩამოაქცევს. ადრე ან გვიან, ან საშუალოვადიან პერსპექტივაში. ასეთი აზრი არსებობს, რომ ერთ დიდ ტალღას ვერ გაუძლებს, მე მგონი რომ გაუძლებს, არავის არ უფუშავ ახლა იმედებს, მე მგონი რომ გაუძლებს ერთსაც და ორსაც, მაგრამ უხეშად რაღაც 3 და 4 დიდ ტალღას, დიდ და მუდმივ ტალღას შეცდომებს რომ დააშვებინებს იმ ტალღას ბიზნესა ივანიშვილი ვეღარ გაუძლებს ჩემი აზრით პარალელურად, ოღონდ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პარალელურად საერთაშორისო კონტექსტიც უნდა იყოს ჩვენთვის ხელსაყრელი ამ შემთხვევაში უპირველესად ცხადია გულისხმობს საომარ-მოქმედებებს უკრაინის ტერიტორიაზე, რაც გარდაულად იქნება ჩვენთვის ხელსაყრელი უკვე არის და განსაკუთრებით რაღაც ზამთრის პერიოდში გაზაფხულის ჩათვლით, ასე ვიტყვი მაისის ჩათვლით იქნება უკრაინის გარღვევები ამას ყველა წერს მე არ ვიგონებ, ხო ამას ყველა ჭკვიანი გონიერი ადამიანი წერს, გარღვევები ფრონტის ხაზზე ეს მიათხრებს პუტინს მოლაპარაკებათა მაგიდასთან ვინმე იტყვის, მე მგონი რომ პუტინი მოლაპარაკებათა მაგიდასთან არ დაჯდება, პუტინი კიდევ უფრო მეტ შეცდომას დაუშვებს და კიდევ უფრო მეტ თუ დიდ ფასს გადაახდებინებენ იმ სამომავლო შეცდომებისა და არსებული შეცდომების დანაშაულების გამო ხომ გადაახდებინებენ მაგალითად ერთი მაგალითი განიბლოკება როგორც იქნება და როცა იქნება ეს გაყინული რუსული აქტივები 100-ობით მილიარდია ლაპარაკი და ეს ყველაფერი წავა უკრაინაში, ას უკრაინას კიდევ უფრო მეტად მოაძლიერებს და ასე შემდეგ ვორონეჟს, ვინჩივის და ბელგოროდს მით უმეტეს ვლადივოსტოკში სარიყოს აფეთქებების ხმა დაგამწუხრებთ ქართველ
რუსებს და აი ეს ხელსაყრელი საერთაშორისო კონიუნქტურა ჩვენს მიერ გამოსაყენებელი იქნება კი არა ჩვენ შეგვიწყობს ხელს აიმისოთ რომ ბიზინა ივანიშვილი ჩამოიშალოს შიგნიდან ჩამოიშალოს მათ შორის იმიტომ რომ ეს ტიპები რომლებსაც ანთავისუფლებს რომლებსაც კორუფციაში ედავება სამართლიანად თავად ამ ტიპებს ხომ მიაჩნიათ რომ სამართლიანად არ ედავებიან ტიპებს რომლებსაც ანთავისუფლებს ისე რომ კორუფციაში არც ედავება ხო ბანდიტიზმში არ ედავება მაგრამ რაღაცა დასანქცირებულ ესე რაღაცა ეს უკმაყოფილება შიგნით გროვდება და იბუთქებს და რომელიღაც ეტაპზე ისინი წინააღმდეგობას გაუწევენ ბიზინარუს ასევე საერთაშორისო ხელსაყრელ ვითარებაში და კონიუნქტურაში უფრო ვეგულისხმობ იმას რაც გარკვეულზე მაღალი ალბათობით იქნება ამერიკიდან ეს ვილსონი ხო შეიძლება ვილსონს გაჩერება ხო და ვილსონი მარტო კაციც არ არის მეგობარი აქტის ჭამაში ბრალი იქნებოდა. ხო, მარტო კაციც არ არის. კონგრესმენების ხვები და სენატორების ხვები, თანაავტორები, თანასპონსორები, რომლებიც რუსეთს ბროტების სიმბოლოდ მიიჩნევენ და რუსეთთან ჩახუტებულ ნებისმიერ ქვეყანასა თუ ლიდერს საყვედურობენ არასწორი სიტყვა, პირდაპირ მნიშვნელობით ლამის ომს უცხადებენ იმის გამო, რომ ეს უკანასკნელნი ჩაეხუტნენ რუსეთს, ხო, ჩაუგორდნენ ლოგინში. ხო, ესენი რომელიღაც ეტაპზე მიაღწევენ თუ ტრამპამდე არა, მე მგონი რომ ტრამპამდეც, მაგრამ თუ ტრამპამდე არა გადაწყვეტილებათა იმ მიმღებებამდე, რომლებიც საქართველოსთან მიმართებაში მიიღებენ მკაცრ და მკვეთრ და მეგობარი აქტის იგულისხმება და არა მხოლოდ გადაწყვეტილებებს. ვაი შენ ბიზინა ივანიშვილო, მე შეუძლია შესძახოს მის მეუღლეს, ვაი შენ ბიზინა, რომ აქამდე ვერ გაგვიგეს და აქამდე მივგორდით თუ მივეთრიეთ. ხო და აი ესეთ უმძიმეს მდგომარეობაში აღმოაჩინეს ჩვენი შვილი 1, ჩვენი შვილი 2, ჩვენი ოჯახი, ჩვენი იმპერია, ჩვენი ოფშორები, ჩვენი ქონება, ჩვენი ფინანსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბიზინა ივანიშვილის კომპრომისი რა ვთქვი მე, მაგრამ ბიზინა ივანიშვილი იქნება და რუსეთმაც მათ შორის ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, რუსეთმაც კი გასწიროს. გასწიროს ბიზინა ივანიშვილი ვითარცა მავრი რომელმაც თავისი საქმე ვერ შეასრულა, იმიტომ რომ 105-ად ვიმეორებ ან 210-ად ბიზნესაც აქვს ჩემი წარმოდგენით ყოველ შემთხვევაში გარკვეული დედლაინები, რომ აი შენ პირობითად სექტემბრამდე უნდა დაგემთავრებინა ან დაამთავრო ეს და ასე შემდეგ და თუ ამ დედლაინებში, მათ შორის პროლონგირებულ დედლაინებში, ანუ გადაწეულ დედლაინებში ის ვერ ჯდება, ხო, ანუ ვერ აბარებს საქართველოს მისეული და რუსეთის წეული გაგებით, რაც არის ეს საქართველოს ჩაბარება, ხო, ამ შემთხვევაში მავრმა ვერ შეასრულა თავისი როლი მისია და სხვა მავრი უნდა ვეძებოთ კი არა იქნება და ჩვენი ინტერესი ოდნავ იყოს დაკმაყოფილება, რა ვიღა დააკმაყოფილებინებს, ვიღა დაუკმაყოფილებს რუსეთს ინტერესებს, როდესაც მას ტარაკანივით გაჭყლეტენ და გამოასწორებენ იმ შეცდომას, რომელიც დაშვებული აქვს დასავლეთს გასული საუკუნის 90-იან წლებში, როცა ვერ ჩაკლა და არ ჩაკლა უფრო რუსეთის იმპერია წარმონაქმნი მემკვიდრე საბჭოთა კავშირისა თავის FSB-ს, KGB-ს მემკვიდრე FSB-ს ჩათვლით და კიდევ ერთი ფაქტორი, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ყველა მიცით ეს და რატოდ ვიტყვი, სწორედაც რომ რუსეთი კარგავს კავკასიას. რუსეთი კარგავს აქ ამ შემთხვევაში მარტო იმას არ გულისხმობ, რომ რაღაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი თავისი გზით შემოვიდა კავკასიის რეგიონში, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ფასილიტატორზე მეტია, ურთიერთობის დამლაგებელია, იქ არის პრობლემები, მაგრამ აღმოიფრხება რა პრობლემები აღმოფრქვეს ქვეყნებმა და ამ პატარა წვრილ პრობლემუკებს რასაკვირველია გამკლავდები. მაგრამ ამას გარდა კარგავს იმიტომ, რომ სომხეთი და პირველ ყოვლისა აზერბაიჯანი მეთქი აღბედავ და ვიტყვი უაღრესად სწორ გეოსტრატეგიულ, არა დემოკრატიულ, არამედ გეოსტრატეგიულ ნაბიჯებს დგამენ. ეს არის პირველ ყოვლისა აზერბაიჯანის ისტორიული ლიდერის. მე გავბედავ და ვიტყვი, რომ მამამისზე მასშტაბური ლიდერის მეთქი, მამამისი ძალიან მასშტაბური კაცი იყო, ესენი უყურებთ. მამამისი გეიდარი იყო უაღრესად მასშტაბური კაცი, მსოფლიო მასშტაბის მეთქი, ასე ვიტყვი და ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბითაც ძალიან მასშტაბური, ხო, სივრცეში ძალიან მასშტაბური. ეს ჩემი აზრით ეს ილჰამი, რომელსაც დემოკრატიის ნიშანი და სვეტი წყალი არ ატყვია და არც დაეთყობა ალბათ კარგახანიან არასოდეს, ილჰამი მასზე მასშტაბური კაცია. იმიტომ რომ ყარაბაღი რა და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთი იმიტომ რომ უსებ ბრახტა აკეთებს განცხადებას, მე ნატოს შესაბამის ბაზას და ჯარს გავაკეთებ თურქეთის დახმარებით ცხადია. ეხლა მე გეკითხებით, აი აქ ეს ჭორვილელი ჭიაღუა ვის დასჭირდება ამასობაში.
რომ ამ ჭორვილ ჭუაღუას რამდენიც აქვს, რომ დახარჯოს ფული არაფერს დამხარჯავი არ არის, მაგრამ სამ ჭორვილ ჭიაღუას ვინ გააჭაჭანებს, გააბლატავებს აქ ისინი ვეშაპები წყვეტენ საქართველოს ბედს და ქართული ხალხი წყვეტს უპირველეს ყოვლისა და ვეშაპებთან კოოპერაციაში, მათ შორის ცენტრალური აზიის ვეშაპებთან ეგ რა მაგის პასუხი რომ არ დამავიწყდეს, ისინი ხო დემოკრატიასთან წყრავად არიან, მაგრამ მაინც ამასში ჩვენ ცუდი სიტყვაა, მაგრამ გავუძვრებით რუსეთს, რომელიც ამასობაში სუსტდება, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი შედარებით იოლად რომ მოვახერხოთ, ჩვენ უნდა ვიყოთ ადეკვატურები. ადეკვატურობა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა სუდისმნა ვიხმარო, ვეგდოთ ქუჩაში, ვიყოთ ქუჩაში, ყოველდღე ბიზინა ივანიშვილს ვუთხრათ. ალაოდ ხო არა ხარ. მართლა ალაოდ ხო არა ხარ. ეს მართლა შენი ჭორვილის სტადი ხო არ გონია. ეს დედა საიმას ქნებელი. ნახვამდის.